მოგესალმებით. მე მინდა თქვენ გაგაცნოთ დღევანდელი გადაწყვეტილების შესახებ, რომელიც ვიმსჯელეთ მთავრობის ცნობაზე. კერძოდ, დღეს განვიხილეთ ჩვენი სამინისტროს ინიციატივა და მივიღეთ შესაბამის დადგენილება, რომლის შედეგად მთელი ქვეყნის მასშტაბით აღმოსავლეთ და დასავლეთ საქართველოში თავდაცვის სამინისტროს ბალანსი არსებული 5000-მდე ბინა ფაქტობრივ მფლობელებს დაუკანონდებათ. მოგესალმებით, რომ ეს ხო წლების განმავლობაში მოუგვარებელი პრობლემა, რომელიც წარმოშობდა უამრავ სირთულეს ჩვენი მოქალაქეებისთვის და მათ პრაქტიკულად უმძიმეს სოციალურ პირობებში უწევდათ ცხოვრება ამ აღნიშნულ ბინებში. ეს ვითარება გარკვეულ პრობლემას უქმნიდა როგორც სამინისტროს, ასევე ამ ფართობებში მცხოვრებ ჩვენს მოქალაქეებს. და ეს ადამიანები წლების განმავლობაში ელოდებოდნენ აღნიშნულ გადაწყვეტილებას. ჩვენი გადაწყვეტილებით 5000-მდე ოჯახს ამ ფართების საკუთრებაში გადაცემის საშუალება მიეცემათ, ისარგებლონ სახელმწიფოს მხარდაჭერით და ამხანაგობის პროგრამებით მოაგვარონ საცხოვრებლის ინფრასტრუქტურა, მაგალითად შეაკეთონ სახურავები, სადარბაზოები, წყალგაყვანილების სისტემა და სხვა. ამავდროულად ამ გადაწყვეტილებით მე მინდა განმარტო, რომ ეს ასევე ისარგებლონ ის ოჯახები, რომლებიც მართლმომიერად ფლობენ აღნიშნულ საცხოვრებელ შენობებსა და კორპუსებში საკუთრებას, მაგრამ ბინების გარკვეული ნაწილების საკუთრებაში არარსებობის გამო ისინიც ვერ აყალიბებდნენ ამხანაგობებს და ვერ აუმჯობესებდნენ საცხოვრებელ პირობებს. მე მინდა ასევე მადლობა გადაუხადო ჯანთვის და ეკონომიკის სამინისტროებს, ასევე მთავრობის ადმინისტრაციას ამ პროექტში, ამ პროცესში ჩართულობისთვის და ჩვენ ერთობლივი ძალისხმევით, ერთობლივი გადაწყვეტილებით გადავწყვეტ აღნიშნული პრობლემა. მე ასევე გეტყვით, რომ აღნიშნული ბინები მდებარეობს, როგორც მოახსენეთ, ორივე აღმოსავლეთ დასავლეთ საქართველოში, ასევე ბუნებრივ თბილისში, ქუთაისში, ბათუმში, ფოთში, ხონში, სენაკში და აღნიშნული ბინები, როგორც ყოფილი ასევე მოქმედ სამხედროებს გადაეცემათ, ასევე სოციალურ დაუცველებს და დევნილ მოქალაქეებს. სულ ეს არის, რაც მინდოდა თქვენთვის მეცნობებინა. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ აღნიშნული პრობლემა წლების განმავლობაში იყო გადაუწყვეტელი და დღეს ჩვენ აღნიშნული გადაწყვეტილებით ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა უგვარეთ ჩვენს თანამოქალაქეებს, როგორც მოქმედ სამხედროებს, ასევე ყოფილ სამხედროებს.